დღეს ძალიან მაგარი შეთავაზება გვაქვს ბინის შეძენის მსურველთათვის. მოგესალმებით. მე ბექა ხიზანიშვილი ვარ, კომპანია B-Holding-ის დამფუძნებელი, უძრავი ქონების ექსპერტი და დეველოპერული ბიზნეს კონსულტანტი. დღეს მინდა ჩვენი ერთ-ერთი აქტივი, მიმდინარე დეველოპერული პროექტი წარმოგიდგინოთ. ამ პროექტის სრულ მარკეტინგულ მომსახურებას და გაყიდვებს უზრუნველყოფს B-Holding-ის ჯგუფი. ახლა ვიმყოფებით ლისზე და მინდა დეტალურად გაგაცნოთ პროექტი ლისი 360. ლისი 360 საცხოვრებელი კომპლექსია. ა ბლოკის მშენებლობა დასრულებულია და რეალიზებულია სრულად, რაც შეეხება ბ ბლოკს, მშენებლობა დასრულებულია და დღეს გვექნება მისი პრეზენტაცია. დღევანდელი მდგომარეობით მიმდინარეობს შიდა და გარე მოპირკეთებითი სამუშაოები, უფრო ზუსტად სადარბაზოს მოპირკეთება და ფასადური სამუშაოები. გეტყვით, რომ პროექტი არის ექვსსართულიანი. პირველი სართულია საპარკინგე სივრცე და ხუთი საცხოვრებელი სართული. ლისი 360 უნიკალური კომპლექსია მისი ადგილმდებარეობით, ბინების დაგეგმარებითა და პანორამული ხედებით თბილისზე. ჩვენთან ბინების მოცულობა იწყება 85 კვადრატულიდან 123 კვადრატულამდე. ყველა ბინას აქვს მცირე ზომის აივანი, რაც იმას ნიშნავს, რომ საცხოვრებელი ფართი მაქსიმალურად არის ათვისებული. აქვე გეტყვით იმას, რომ სართულზე განთავსებულია ოთხი საცხოვრებელი ბინა, რაც სიმყუდროვის და სიმშვიდის გარანტიაა. რაც შეეხება ბინების კონდიციას, მეტი კომფორტისთვის ბინებს ჩაგაბარებთ მწვანე კარკასის მდგომარეობით. უფრო ზუსტად, ცენტრალური შემოსასვლელი კარი, მოჭიმული იატაკი, ამოყვანილი ტიხრები, გალესილი კედლები, ელექტროენერგიის დაქსელვა და ალუმინის კარ-ფანჯარა. როგორც ზემოთ აღვნიშნე, კომპლექსი უნიკალურია მისი ადგილმდებარეობით. უფრო ზუსტად რომ გითხრათ, ლისი 360 მდებარეობს ლისი ნუცუბიძის დამაკავშირებელ გზაზე, 112-ის მიმდებარე ტერიტორიაზე. პროექტის მისამართია ცხინვალის მეორე შესახვევი ნომერი 1. ადგილი იდეალურია ყველა პრაქტიკული ადამიანისთვის, რომლისთვისაც ბუნებასთან ახლოს და ამავე დროს ქალაქის ცენტრში ყოფნა პრიორიტეტული და კომფორტულია. ლისი 360 რეალურად ერთ ნაბიჯშია როგორც ქალაქის ცენტრთან, ასევე ეკოლოგიურად სუფთა გარემოსთან, ანუ ლისის ტბასთან. გადავიდეთ ჩემს ფავორიტ საკითხზე. ეს არის ხედები. პროექტის პირველივე სართულიდან იშლება პანორამული ხედები თბილისზე. და დამეთანხმებით, რომ ნამდვილად საოცარია საღამოს მზის ჩასვლის ყურება თბილისის ფონზე, ან დილით ჭიქა ყავით თბილისის ხედებით ტკბობა. აქვე გეტყვით, რომ ყველა ბინა გადის ქალაქის ხედზე. ახლა გავიაროთ ანგარიშსწორების საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ მშენებლობა დასრულებულია, ჩვენთან მოქმედებს 6 თვიანი შიდა უპროცენტო განვადება. შესაბამისად, თამამად შეგიძლიათ შეარჩიოთ და შეიძინოთ თქვენთვის სასურველი ბინა. შიდა განვადების დასრულების შემდეგ კი გადახვიდეთ თქვენთვის სასურველ ბანკში. და ბოლოს შეგახსენებთ, რომ ვიმყოფებით ლისი 360-ის საცხოვრებელ კომპლექსში. ვფიქრობ, ამ ეტაპზე თქვენთვის ყველა საჭირო ინფორმაცია მოგაწოდეთ და ვეცადე ყველა მნიშვნელოვან საკითხს შევხებოდი. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად დაგვიტოვეთ თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია ან დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე. მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ მიიღოთ მეტი ინფორმაცია უძრავი ქონების ბაზრის შესახებ. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა რომ დრო დამითმეთ, მომავალ შეხვედრამდე.